Antirusulic aris. Tibata. Harvici, zambevi ragacebi, momivida tavši, tkven rog ismendit, zina imaze, hahatun esas mousmine, me tkven optimism, a esem tlian tu aravis ruseti, arun da sam suhaur tarvizi, ale pogone ram kolega naši arian adamian, ne bi se cunda ruseti, isin bevni ararian, magar nam dilat arian. Igunen ovel twist, magram hane ridebodat, hane șinodat, svada sva ime bistrosteha, ეს ადამიანები გამოჩნდნენ და კიდე რაღაცა უნიკალურია ჯობი ეს არ მომხდარიყო, კი არა, უბრალოდ აი ესეთი რაღაცა ხდება ჩემი მოკლე ჭკუით, რომ საბჭოთა იმპერია რეალურად ინგრევა ეხლა ადამიანების ტვინებში. Da, აღმოჩნდა, რომ ვიღაც ადამიანებს ეს გრევა უბრალოდ არ წარმოუდგენთ, იმიტომ რომ რაღაცნაირად მათი კოსმოსი ინგრევა რა და ეს ძალიან უცნაური აღმოჩენა იყო ჩემთვის არასასიამოვნო, მაგრამ ეს მეჩვენება რომ ასეა, მაგრამ ადამიანს რომელსაც არანაირი სენტიმენტი არ გააჩნია რუსეთისადმი, ხო? ახლა ჩვენ ახალგაზრდებს გულის მო ადამიანს რომელიც რაღაცა არ არის მიმული ან კორუფციულად ან რაღაცა ბიზნეს ინტერეს, აი უბრალოდ რიგით ახალგაზრდას რომელსაც ჩვეულებრივად მიუწვდება ხელი ინფორმაციაზე რაღაცას ხედავს, არ არსებობს ის რუსეთის დაინტერესდეთ. Აი, ადამიანი, რომელსაც ეს აქ, რა ქვია, თვალზე ეს ლიბრი არ აქვს გადაკრული, რომლის მიზეზი სხვადასხვა შეიძლება იყოს, ვარიანტი არ არსებობს, რა უნდა მას რუსეთში, ხო? არაფერი, მით უმეტეს, ახალგაზრდებისთვის ბევრი კარი გაიხსნა, მოგზაურობა გინდა სხვაგან, მე ამ უტრირებულ ნატაშას და იმას არ გულისმოფ რა. იგი არც არ გულისმოფ, მაგრამ აი დავაკვირდეთ, თვითონ ქართული ოცნება და ივანიშვილიც არ ამბობს რუსეთში. რა თქმა უნდა, არ ამბობენ ევროპაში. ხო, მაგრამ ამას ამბობენ ევროპაში ღირსებით, ეს არის აბსოლუტურად გამოგონილი. Ყველა მიცის, რომ ეს ესე არ იქნება, ანუ რომ არანაირ ევროპაში ისინი არ მიდის, ეს არის იმ ადამიანებისთვის, რომელსაც თავი უნდა მოიტყუონ. Თავი უნდა მოიტყუოს ძალიან ბევრმა ადამიანმა. Სამწუხაროდ ეს რეჟიმი არის ესეთი რა. Თავი უნდა დააჯეროს, რომ სწორ არჩევანს აკეთებს, იმიტომ რომ ადამიანს როცა დააძალებენ, ერთი უკეთურობა, რომელიც აი საშინელება ეს უკრაინის პლაკატი, მე აძალებენ ამ ადამიანს, რომ გადააზიარონ, ესე ამრავლებენ თავიანთ შემომხაზველებს. მე ამას არ ვეძახი, იმას რა ქვია, ამორჩევოს და მხარდაჭერს, იმიტომ რომ ფსიქოლოგია ჩვეულებრივი, რომ ადამიანს ურჩევნია თქოს, რომ დიახ, მე ასე მჯერა და არ იტყვის, რომ მე ამ ეს ორი კაპიკისთვის გავაკეთე. არ იტყვის, რომ ჩემი სამსახურის იმისთვის გავაკეთე. ესე ძალიან ტრაგიკული ამბავი. პირველ რიგში ეს ადამიანები არიან მსხვერპლები, რა თქმა უნდა, და კიდე ეს ამას რომ პედაგოგი აკეთებს, ხო, ამას რომ სკოლის დირექტორი აკეთებს, მე როგორ შეიძლება, რომ იმან გაზარდოს თავისუფალი ქვეყნის მოქალაქე, ხო, და აი რასთან გვაქვს საქმე და კატასტროფა. ამიტომ ამ ადამიანებს აქვს შანსი, რომლებიც აი ესეთ საიზღარ მდგომარეობაში ჩააგდო ხელისუფლება, რომ მარტოები რომ დარჩებიან იმ შემოსაზღვრულ სივრცეში, არჩევნების დროს ნებისმიერი სხვა შემოხაზონ და ნუ შემოხაზონ. კი ბატონო, და ბოლოს ორივეს მიდა.